საჯარო სკოლებში სწავლა დაიწყო, თუმცა დისტანციურ რეჟიმში. საკლასო ოთახების ნაცვლად მოსწავლეები და პედაგოგები დღეს ონლაინ სივრცეში შეიკრიბნენ. გეგმის მიხედვით სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში 4 ოქტომბერს განახლდება. Ასე დაიწყეს ახალი სასწავლო წელი მერვე სკოლაში. Საკლასო ოთახი არაფორმალურ გარემოში მოაწყეს და მესამე კლასელებს პირველი გაკვეთილი ჩაუტარეს. Პედაგოგებმა მოსწავლეებს სასწავლო წლის დაწყება მიულოცეს და წარმატებები უსურვეს. Regulațiile și sabamisat trestavla distanțiura Davidsret, tunca ramodeni me clasi dan gamoid cu asurul irom scoli sezoși ca echete binat, pirueli trisacte obebi. Didi nacili, dzirita din nacili scoli smustavle bisat trest distanțiura da estro sa stavlo proces, dili sate și dați repeti clase bis mustavle bi da hlobit atidan tormet am de tormet idan samam de uke, upros clasele bi șemo urtne distanțiura sa stavlo proces. Ახალი სასწავლო წლის დაწყება ვირტუალურ გარემოში აღნიშნეს მე-12 სკოლის მეცხრე კლასელებმა, რომლებიც საკლასო ოთახში მარტო მჯდომ პედაგოგს განვლილ მასალას უზიარებდნენ. ალასანამიანის მოსწავლეთა უმრავლესობა უპირატესობას პირისპირ სწავლებას ანიჭებს და საკუთარ არგუმენტებს გვიზიარებენ. ჩემთვის ონლაინ სწავლება მისაღები დიდად არ არის, უფრო რა თქმა უნდა ლაივი შეიძლება იმით ბავშვებსაც ნახულობ და ერთად უფრო კარგად ხო. Tan pro actualurat mi-aș tăuri să te mai stă, când găbeți la vișa nu vreau să scrisat cu pro live jobia. Mas tău la vișa scrisat cu era trebuitar de tăcut măza, ce pro rănat smartala că mă tămânda, nenela Magram privilegie bit online stauleba uprotinari simitom rom online staulebaze prezentatsie bi uprometia da gakvetili saxsna upro martivia. Piadadme online staulebit upro martivad mixdeba temis shestavla da gaanalizeba. Chemi azet pirispir stauleba upro komfortulia da upro advilit kombinatra klaselebi მასწავლებლებიც და მინდა რომ დაუბრუნდეთ ჩაურევი რეჟიმს. ეს ორივე მისაღები არის, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ყველა მოსწავლეს ურჩევნია, მეც ვირჩევნია, რომ პირისპირ ვისწავლოთ დასაკლასო ოთახებში დაუბრუნდეთ. რადგან ანუ ესე უფრო ურთიერთობებიც არის კლასელებთანაც და მასწავლებლებთანაც და ჩვენთვის ასე უფრო პირისპირ სწავლება უფრო გასაგებია ვიდრე ონლაინ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის შიდა ქართლის განყოფილების უფროსი ეკა ქორჩაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ სკოლებში პირისპირ რეჟიმის სწავლა იმ შემთხვევაში განახლდება, თუ მოსწავლეებსა და სკოლის ადმინისტრაციის მხრიდან დაცული იქნება ვირუსის პრევენციის მიზნით გათვალისწინებული შესაბამისი რეგულაციები. იგი პედაგოგების ვაქცინაციის აუცილებლობაზეც საუბრობს. Sastavlo procesi robi jos usaptho da daiqos stavleba skolebshi amisatvis saqiroa aitsras pedagogebi. Dghes sakartveloshi vaktsinatsia chatarebuli aqs pedagogebis 55%. Radgan ar itsrebian chveni skolis mostavleebi pedagogebma da mshoblebma unda sheuknat autsileblat bavshebs usaptho garemo chven shvileps rata daubrundet chkhovrebis შოურ რიტმს და სასწავლო პროცესი გაგრძელდეს საკლასო ოთახებში. გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის ნანა ტერმაკოზაშვილის თქმით, გორის მუნიციპალიტეტში არსებულმა 67-ვე საჯარო და 6-მა კერძო სკოლამ სწავლა დისტანციურ ფორმაში განაახლეს. 2021-2022 სასწავლო წელი დაიწყო დღეს და დაიწყო დისტანციურ რეჟიმში. ჩვენ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებულმა 67-ვე საჯარო და 6-ვე კერძო სკოლამ განაახლა სწავლა. გარდა პირველ კლასელებისა, პირველ კლასელების შემთხვევაში იცით თქვენ, რომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ისინი 4 ოქტომბერს დაიწყებენ სწავლას და 4 ოქტომბერს დიდი სურვილი გვაქვს და არის ამის იმზაობა, რომ უკვე სასკოლო სივრცეში, საკლასო ოთახებში დაიწყონ პირველ კლასელებმა სწავლა. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, ჩვენს კონკრეტულ მუნიციპალიტეტში 4%-ზე ქვემოთ იქნება თუ არა დადებითობის მაჩვენებელი და დიდი იმედი მაქვს, რომ ასე იქნება. Რაც შეეხება დისტანციურ სწავლებას, სკოლები ამისთვის ემზადებოდნენ, იმიტომ რომ იყო ეს მოლოდინი, რომ ასე იქნებოდა. Შესაბამისად
problemele რომლებიც თანახლავს ხოლმე დისტანციურ სწავლებას მინიმუმამდე არის შემცირებული, მაგრამ აღმოფხვრული არ არის და ვერ მოვიტყუებთ თავებს და სირაქლემას პოზაში ნამდვილად ვერ ჩავდგებით. შეგახსენებთ, რომ ქვეყანაში ვირუსის გავრცელების დადებითობის მაჩვენებელი 4%-ზე ნაკლები იქნება პირველ კლასელების სწავლას საკლასო ოთახებში განაახლებენ.